მოგესალმებით მეგობრებო, დღეს მინდა გასწავლოთ კიდევ ერთი ლოცვა, რომელიც ხსნის თმებზე გაკეთებულ ჯადოებს. ძირითადად ასეთი ჯადოების დროს თმები ხდება ძალიან უხეში, ადამიანს სცვივა დიდი რაოდენობით და მიყავს ის გამელოტებამდე. თუ მსგავსი სიმპტომები გაქვთ, ეს ლოცვა უნდა წაიკითხოთ იქამდე, მანამ თმების ხარისხი არ გაუმჯობესდება. ლოცვა იკითხება ნებისმიერ დღეს სამჯერ. სახელისა მამისათა და ძისათა და სულისა წმინდისათა. ვიხსნი ყველა წყევლას და ყველა ჯადოს, ვინც მე სახელი დამადო. ვინც თმების ბზინვარება, სიჯანსაღე, სისუფთავე, სიგრძე, სილამაზე, თავისი წყევლებით, ქურდობით, ტყუილი კონტრაქტებით და ჯადოებით მომპარა, ვართმევ და ყველაფერ კარგს, უფლის სახელით უკან ვიბრუნებ. ამინ, ამინ, ამინ. ვინც თმებზე ქერთლს მიჩენდა, ვინც ჩემს თმის ღერებს სიცოცხლეს ართმევდა და ჩალასავით ხდიდა, თმების ბოლოებს შუაზე ყოფდა და თმებს მაცვენდა და უნდოდა ჩემი დაუშნოვება და გამელოტება, ყველა მაწყევრის და ჯადოების გამკეთებლის ნეგატიურ პროგრამას ვიხსნი და ვწვავ უფლის ძალით. გასაღები ენა კლიტე ამინ, ამინ, ამინ. სახელისა მამისათა და ძისათა და სულისა წმინდისათა. ვიხსნი ყველა წყევლას და ყველა ჯადოს, ვინც მე სახელი დამადო. ვინც თმების ბზინვარება, სიჯანსაღე, სისუფთავე, სიგრძე, სილამაზე, თავისი წყევლებით, ქურდობით, ტყუილი კონტრაქტებით და ჯადოებით მომპარა, ვართმევ და ყველაფერ კარგს, უფლის სახელით უკან ვიბრუნებ. ამინ, ამინ, ამინ. ვინც თმებზე ქერთლს მიჩენდა, ვინც ჩემს თმის ღერებს სიცოცხლეს ართმევდა და ჩალასავით ხდიდა, თმების ბოლოებს შუაზე ყოფდა და თმებს მაცვენდა და უნდოდა ჩემი დაუშნოვება და გამელოტება, ყველა მაწყევრის და ჯადოების გამკეთებლის ნეგატიურ პროგრამას ვიხსნი და ვწვავ უფლის ძალით. გასაღები ენა კლიტე ამინ, ამინ, ამინ. სახელისა მამისათა და ძისათა და სულისა წმინდისათა. ვიხსნი ყველა წყევლას და ყველა ჯადოს, ვინც მე სახელი დამადო. ვინც თმების ბზინვარება, სიჯანსაღე, სისუფთავე, სიგრძე, სილამაზე, თავისი წყევლებით, ქურდობით, ტყუილი კონტრაქტებით და ჯადოებით მომპარა, ვართმევ და ყველაფერ კარგს, უფლის სახელით უკან ვიბრუნებ. ამინ, ამინ, ამინ. ვინც თმებზე ქერთლს მიჩენდა, ვინც ჩემს თმის ღერებს სიცოცხლეს ართმევდა და ჩალასავით ხდიდა, თმების ბოლოებს შუაზე ყოფდა და თმებს მაცვენდა და უნდოდა ჩემი დაუშნოვება და გამელოტება, ყველა მაწყევრის და ჯადოების გამკეთებლის ნეგატიურ პროგრამას ვიხსნი და ვწვავ უფლის ძალით. გასაღები ენა კლიტე ამინ, ამინ, ამინ..